რადიო მედეფემ წარმოგიდგენთ. რა შესაძლებლობები აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს? რამდენად დაცულია მათი უფლებები? როგორია სახელმწიფო პოლიტიკა ამ მიმართულებით? მოусმინეთ ექიმებისა და ფსიქოლოგების რჩევებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, მშობლებს, სახელმწიფო სტრუქტურებისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. საავტორო გადაცემა ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. მაია ასაკაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მედეფემ 103 ეთერშია გადაცემა ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. მე ვარ მაია ასაკაშვილი. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემებია ოკუპაციური თერაპია, მისი როლი განვითარების და არღვევის მქონე ბავშვთა სარეაბილიტაციო მკურნალობაში, ადრეული ჩარევა და დამხმარი საშუალებები, ადგილობრივი და ამერიკული გამოცდილება, ამავე დროს რეკომენდაციები. გადაცემის სტუმრები არიან ოკუპაციური თერაპიის დოქტორი ამერიკიდან, ბოსტონის უნივერსიტეტიდან, ჯენი ბრეიდი, ალბათ ჯენი ბრეიდი, მოგესალმებით, ოკუპაციური თერაპევტი, საქართველოსთან წარმომადგენელი ქალბატონი მაკლენის ასოციაციიდან, ნინო ჭუმპურიძე, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იყავით აქტიურები, მოგწერეთ, დაგვიკავშირდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 242 1003, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. სიტყვა ოკუპაცია რამდენიმე მნიშვნელობა აქვს ზოგადად ამ სიტყვას და ერთ-ერთი მნიშვნელობით ოკუპაცია საქმიანობას ნიშნავს. თერაპიაში სიტყვა ოკუპაცია სწორედ ამ მნიშვნელობით გამოიყენება და ისეთ საქმიანობას გულისხმობს, რომელიც მიზანმიმართული და ღირებულია პიროვნებისთვის. რაში ავლენს თითოეული ადამიანი საკუთარ თავს, დაბადებიდან ყოველი ჩვენგანი სხვადასხვა საქმიანობაში ვართ ჩართულნი. თუ ჩვენ დავაჯგუფებთ ამ საქმიანობას, რომელსაც ცხოვრების მანძილზე ვასრულებთ, მივიღებთ სამ ძირითად კატეგორიას: საკუთარი თავის მომსახურება, პროდუქტიული საქმიანობა და დასვენება. ოკუპაციური თერაპია ახლა დანერგილი დარგია. თვითონ ოკუპაციური თერაპევტი ცდილობს თანადგომა გაუწიოს ადამიანს მიზანმიმართულ საქმიანობის წარმატებულად და დამოუკიდებლად განხორციელებაში. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანმა მიზანმიმართული საქმიანობა განახორციელოს? რას გვეტყოდით ოკუპაციური თერაპიის მნიშვნელობაზე? ქალბატონო ჯენი, თქვენი მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანია. I feel that everyone has activities that they do in their daily lives that are meaningful and important. And when someone is ill, injured, or sick, they're not able to do those activities. And that's where we come in, is to assist them to resume their activities in their daily lives and bring back the meaning of what they do. ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც აქტივობები, რომელსაც ვაკეთებთ, რომელიც ჩვენ გვსიამოვნებს და როდესაც გვაქვს რაიმე პრობლემა, ან დავშავდით რაიმენაირად, გვიჭირს ამ აქტივობების შესრულება და ამ დროს შემოდის ოკუპაციური თერაპევტი და ის აიხმარება ასეთ ადამიანებს, რომ გააგრძელონ იმ აქტივობების გაკეთება, რომლებიც მათ სიცოცხლეს მნიშვნელობას სცემს. Our primary goal as occupational therapists is to enable the person to be as independent as possible in their life, regardless of what injury, illness, or disability they have, and that they have a right to be contributing members of society. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ადამიანი გახდეს რაც შეიძლება დამოუკიდებელი, მიუხედავად იმისა, რა დაზიანება აქვს, ან რა შეზღუდული შესაძლებლობა აქვს ამ ადამიანს, და რომ ადამიანს შეეძლოს საზოგადოების სრულფასოვანი წევრი გახდეს და ამ საზოგადოებას მოუტანოს რაღაც წვლილი შეიტანოს საზოგადოებაში. So we not only look at, when people think of the word occupation, they think of work or job training. We look at every activity that occupies a person's life. So that could be going to work, watching TV, going out with your friends, or self-care activities such as dressing, eating, bathing, taking care of your children, things like that. So it's very individual, the importance of certain activities in your life, and we work on a very individual basis with each person to assist them.
ოკუპაციას როცა ვიძახით, ხშირად ვგონია, რომ მხოლოდ საქმიანობას და სამუშაოს, საქმეს გულისხმობთ. თუმცა ეს იგულისხმება ნებისმიერი აქტივობა, რომელიც ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი. ეს შეიძლება მაგალითად სამსახურამდე მისვლაც იყოს. ეს შეიძლება იყოს დასვენებისთვის საჭირო აქტივობები, მაგალითად ტელევიზორის ყურება, ან თვითმოვლის აქტივობები, როგორც არის ბანაობა, თმის დავაწყნა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ინდივიდუალურად ვუყურებთ, რა აქტივობა არის ადამიანის სიცოცხლეში მნიშვნელოვანი და ვეხმარებით ამ აქტივობის შესრულებაში. We work with adults, we work with teenagers, children and infants. So we stress that regardless of their age, everyone has an important occupation and activity, and that we work with them to, like I said, be as independent as possible at that time in their lives. ჩვენ მუშაობთ როგორც ზრდასრულებთან, ისე მოზარდებთან, ისე ბავშვებთან და ჩვილებთანაც კი. ანუ არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკის არის ადამიანი, ყოველ ადამიანს აქვს რაღაც აქტივობები, რომელიც მისთვის არის მნიშვნელოვანი და ჩვენ ყოველ ასაკში მას ვეხმარებით და ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასმულია, რომ ვეხმარებით ადამიანს გააკეთოს ეს აქტივობები დამოუკიდებლად. ძალიან დიდი მადლობა. ქავანაჯინი, ოკუპაციური თერაპევტი ხელს უწყობს ადამიანს დამოუკიდებელი ფუნქციონირებისა და ცხოვრების ხარისხის ამაღლებაში. რა სტრატეგიული მიმართულებების გამოყენება ხდება ამ დროს მუშაობის პროცესში? We look at several strategies, and it depends on the person. The first thing that we will do if we are working with someone that was injured or has become ill is we work on their regaining what skills they may have lost. So you can think of if someone was injured and maybe broke their leg or was sick for several weeks and has become very weak, we work on regaining their strength and their endurance first off. სტრატეგიების გააჩნია, ანუ რა საჭიროებას, ინდივიდუალურ საჭიროებას აქვს ადამიანს, შესაბამის სტრატეგიას ვიყენებთ. ერთ-ერთი მიმართულება შეიძლება იყოს, თუ ავადმყოფობასთან ან დაზიანებასთან გვაქვს საქმე, დავეხმაროთ ადამიანს აღიდგინოს ის უნარი, რომელიც მას ჰქონდა ამ ავადმყოფობამდე. ანუ ის გააკეთოს, რაც ადრე შეეძლო, აღდგენაზე იქნება და აღდგენითი სტრატეგიები იქნება. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. We also work on adaptations, meaning if someone is not able to do activities on their own, we adapt. We provide them adaptive equipment or adapt things in their home that will enable them to do that. An example would be if they are too weak to hold a spoon or a knife, we adapt the spoon and the knife so they're able to hold it, and then they'll be able to eat on their own. მეორე მაგალითი ეს არის, რომ ჩვენ ვაკეთებთ მორგებას. ეს შეიძლება იყოს მასალის მორგება ან აღჭურვილობის მორგება, თუ კი ადამიანს არ შეუძლია რაღაც აქტივობის გაკეთება, მაგალითად სახლში, რადგან სახლში არის მოურგებელი გარემო, ჩვენ მას მოურგებთ ამ გარემოს, რომ მან დამოუკიდებლად შეძლოს აქტივობის გაკეთება. აი მაგალითად, თუ კი კიდურებში აქვს სისუსტე და არ შეუძლია ხელში რაიმე საგნის დაკავება, ჩვენ მოურგებთ ამ საგანს, ისე რომ მან დაიკავოს ეს საგანი დახმარების გარეშე. We also work on compensation, meaning changing the activity, how they do it, so they're able to perform their task or job. An example would be someone that has had a stroke and that has lost use of one side of their body. We teach them ways to get dressed and walk around, knowing that they are unable to use one side of their body, so they are able to be as independent as possible. და მესამე ჩვენ ასევე მუშაობთ კომპენსაციაზე. ანუ ვეხმარებით ადამიანს, რომ შეასრულოს გარკვეული აქტივობა. აი მაგალითად, თუ კი ადამიანმა გადაიტანა ინსულტი, რის შედეგადაც დაკარგა სხეულის მარცხენა ნახევარი, ჩვენ ვეხმარებით ყოველდღიური აქტივობები, როგორცაა ჩაცმა, თავის მოვლა და ასე შემდეგ, შეასრულოს ახლა მარცხენა ნახევრის გარეშე. ანუ ეს კომპენსაციაც ასევე ჩვენი. მადლობა, მსმენელია ხაზზე. Just a minute. ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ?
გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ, დასვით შეკითხვა. შეხმადაბალია რო. გისმენთ. გისმენთ. ასოცი წლის შვილი ვაჟი, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, უჭის სიარული, წონასწორობის შენარჩუნება. მაინტერესებს, გავიგო, რა სპეციალისტის ექიმს უნდა მივმართო. აი ეს კითხვა მაინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის, გმადლობთ. გავიმეოროთ შეკითხვა, რომ ანუ 20 წლის შვილი მყავსო, რეკავს სმენელი, რომელსაც აქვს წონასწორობის შენარჩუნება, უჭირს კოორდინაციის პრობლემა და ვის უნდა მიმართოს, რა რეკომენდაციას მოგცემდნენ სპეციალისტები, ვის უნდა მიმართოს ამ შემთხვევაში. 20 წლის შემთხვევაში უკვე ზრდასრულია და ანუ ხომ არ არის ეს დაგვიანებული, ან ვის უნდა მიმართო, როგორი მკურნალონ. ცოტა რთულია ეს ზოგადად საუბარი ყოველთვის პირველ ეტაპზე ხდება ხოლმე შეფასება, თუმცა ხშირ შემთხვევაში კოორდინაციის პრობლემებთან ოკუპაციური თერაპევტები მუშაობთ ხოლმე და იქ იქმნება სხვადასხვა მარტივი აქტივობები, მაგრამ ცოტა მიჭირს ესე ზოგადად პასუხის გაცემა, რადგან ჩვენ არ გვყავს შეფასებული ეს პიროვნება. თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ მოხდება ჩარევა. რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში უკეთესია, რაც უფრო ადრეულად ხდება ეს ჩარევა და უფრო ადრეულ ასაკში ხდება. თუმცა კარგი იქნება, რომ ფიზიოთერაპევტმაც ნახოს, ოკუპაციურმა თერაპევტმაც ნახონ და შემდგომ გაითვალისწინონ მათი რეკომენდაციები. თუ შეიძლება ქალბატონი ჯენი, თქვენი რეკომენდაცია მსმენელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა ნინო. With someone who's got coordination problems, we initially would refer them to possibly a neurologist to see if there's any underlying medical problems. And that would give us a better idea of how to proceed when working with somebody. But definitely we would recommend intervention with therapy to work with this person so that they're able to do things more independently and, most importantly, safely. ნუ ალბათ პირველი რეკომენდაცია რომ ნევროლოგს მიმართოს, რომ ვნახოთ რაიმე სამედიცინო პრობლემა ხომ არ არის ამის საფუძველი. და შემდეგ, როდესაც უკვე ნევროლოგს მიმართავს, მერე შეგვიძლია ინტერვენციის დაგეგმა, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ადამიანმა არა მხოლოდ დამოუკიდებლად შეასრულოს აქტივობა, არამედ ასევე უსაფრთხოდ შეასრულოს აქტივობა, რომ მის ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნას. ძალიან დიდი მადლობა რეკომენდაციისთვის. დროებით გავდივართ ეთერიდან რეკლამა, სარეკლამო ჭრა. რეკლამა რადიო მედეფემის ეთერში. რადიო მედეფემ წარმოგიდგენთ მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღწეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარია. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო. და უსმენს მედეფემს. ყოველ დღე, შაბათ-კვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო მედეფემის ეთერში. ტალღაზე FM 103. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური. 595-04-103. რეკლამა რადიო მედეფემის ეთერში. საქართველო-ისრაელის ერთობლივი კლინიკა ოქსფორდ მედიკალ ჯორჯია გთავაზობთ სწრაფ და ხარისხიან მომსახურებას. თანამედროვე აპარატურა, კვალიფიციური ექიმების გუნდი დაგეხმარებათ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებაში. ტელეფონი 229 47 47.
სიახლე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბიკრედიტისგან 5-წლიანი იპოთეკური სესხები ახლა უკვე თვეში 2.5%-ად, გამარტივებული პროცედურები და თანხის გაცემა 1 სამუშაო დღეში. სესხის დაფარვის გრაფიკი კლიენტის არჩევით. ბიკრედიტი, მისამართი სოფჩაკის ქუჩა ნომერი 3, 9 აპრილის ბაღთან. ტელეფონი 2 43 85 85. უფრო მარტივად, უფრო სწრაფად. ბიკრედიტი. დღესასწაულები და სუფრად სულად მოქმედებს ჩემს ნაღვლის ბუშტზე. ხშირად მოწუხებს დისკომფორტი და სიმძიმის შეგრძნება მუცლის არეში, გულძმარვა, მწარე გემო პირში. შენ კოლოგრანდი გჭირდება. კოლოგრანდი? კოლოგრანდი აუმჯობესებს ნაღვლის ბუშტის ფუნქციას, ასტიმულირებს ნაღვლის გამოყოფას და ხელს უწყობს საჭმლის მონელებას. თან წარმოებულია საფრანგეთში. სასწრაფოდ მჭირდება კოლოგრანდი. კოლოგრანდი შეგიძლია შეიძინო ნებისმიერ აფთიაქში. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური 595 04 103. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე შეგახსენებთ კვლავ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2421003. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბოსტონის უნივერსიტეტის ოკუპაციური თერაპიის დოქტორი ამერიკიდან ქალბატონი ჯინი ბრეიდი და ოკუპაციური თერაპევტი ქალბატონი ნინო ჭომბურიძე. დაგვიკავშირეთ პირდაპირ ეთერში 2421003. მსმენელი არ არის. ქალბატონო ნინო და ქალბატონო ჯინი, რა როლი აქვს ოკუპაციურ თერაპიას განვითარების დარღვევების მქონე ბავშვთა სარეაბილიტაციო მკურნალობაში? რას გვეტყოდით? საზოგადოება ნაკლებად ფლობს ინფორმაციას სამწუხაროდ საქართველოში ოკუპაციური თერაპევტის როლზე, მის მნიშვნელობაზე. რა როლი აქვს განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, როდესაც ბავშვს აქვს განვითარებაში რაიმე შეფერხება? ვის უნდა მიმართონ, როგორ მოიქცეს ამ შემთხვევაში მშობელი და საერთოდ როგორ შეიძლება გახდეს ადამიანი, ან ვინ შეიძლება გახდეს ოკუპაციური თერაპევტი? Regarding occupational therapy in children, that is a big area that occupational therapists work with children, and our role when we are working with children is primarily as educators to the parents. It is crucial when we are working with children and families of parent involvement. We like to say that we are with the child maybe an hour or two a week. The parents are with that child for 24 hours a day. So what we teach the parents is extremely important, that they work with the children on a daily basis. ბავშვებთან მუშაობა ოკუპაციური თერაპიის დიდი ნაწილია და ჩვენი როლი როგორც ოკუპაციური თერაპევტი არის, რომ მშობლებს ვასწავლით როგორ იმუშაონ ბავშვებთან. ჩვენ გვიყვარს იმის თქმა, რომ ჩვენ თერაპევტები მოვდივართ კვირაში რამოდენიმე საათი, ხოლო მშობელი ბავშვთან ატარებს 24 საათს. ამიტომ ჩვენ ვასწავლით მშობლებს როგორ ჩაერთონ თავიანთი ბავშვის განვითარებაში. ჩვენი მთავარი როლი არის ეს. Occupational therapists are trained on understanding the interactions among children, their activities, and their environment. We're able to evaluate a child to determine whether the problem is a physical skill or if it's within the environment, meaning that the parents need to expose the child to certain activities in order for them to work on or develop certain skills. ჩვენ როგორც ოკუპაციურმა თერაპევტებმა ვიცით, რომ ბავშვთვის მნიშვნელოვანია ინტერაქცია, როგორია ბავშვებს შორის ინტერაქცია, რა აქტივობა უნდა შეასრულოს ბავშვმა და რა გარემოში იმყოფება ბავშვი. ანუ ჩვენ ვაფასებთ ბავშვს, რომ გავიგოთ, საიდან მოდის პრობლემა. ეს არის ფიზიკური პრობლემა თუ პრობლემა არის გარემოში. და აგმით ვადგენთ, რომ დავუშვათ იქნებ რაღაცა სხვა აქტივობების გაკეთება გვინდა იმისთვის, რომ განვავითაროთ ბავშვის უნარი. If a child is born with a disability, it is the earlier the better to involve occupational therapy and rehabilitation in working with the child. We work with the parents and the families on maybe positioning techniques so the child is
again, able to develop the skills that they need to. We also work with families on feeding techniques if the child is having difficulty eating, and also on adaptive equipment, meaning if they require some sort of equipment, we work with the families and we also help develop it that to best work with that individual child. თუ ბავშვი დაიბადა დარღვევით, რაც უფრო ადრე დაიწყება რეაბილიტაცია, მით უკეთეს შედეგებს მივაღწევთ და მშობლებთან ჩვენ შეიძლება ვიმუშაოთ თავშად ბავშვის პოზიციის დაყენებაზე, ანუ როგორ უჭრავს ტანი და ასე შემდეგ, იმისთვის რომ მან შემდეგ განავითაროს ის უნარები, რომელიც უნდა განუვითარდეს. შეიძლება ვიმუშაოთ ჭამის კვების ტექნიკაზე, შეიძლება ადაპტური აღჭურვილობის და მორგების ტექნიკებზე ვიმუშაოთ და დავეხმაროთ მშობლებს დაამზადონ რაღაცა მორგების აღჭურვილობა საშუალებები. ანუ ეს რამოდენიმე მიმართულება, რაზეც ოკუპაციური თერაპევტი მუშაობს. ძალიან დიდი მადლობა. ქრონიკული დაავადების შემთხვევაში, როდესაც ბავშვს აქვს თავისი განვითარების დონეს არ შეესაბამება, უჭირს თქვა ფეხსაცმლის თასმების შეკვრა, ჩაცმა, თამაში, არის ნატიფი მოტორული უნარები არ არის განვითარებული, სივრცის სწორი აღქმა არ ხდება, საკუთარი სხეულის ფლობა უჭირს. როგორ ხდება ამ შემთხვევაში ოკუპაციური თერაპიის ჩართულობა, როგორ ვეხმარებით ასეთი ქრონიკული დარღვევის მქონე ბავშვებს, რა მიმართულებით მუშაობთ? With the children, with in occupational therapy and chronic disease, like I said, our primary role is working with the families. We work with children on certain activities to promote certain motor skills. For example, a child with cerebral palsy is going to exhibit abnormal motor movements, may not be able to control their movements. So what we would do is we work on positioning the child, and in certain positions we can kind of block some of the abnormal movements, and that enables the child to engage in activities to work on more normal movement patterns, so they're able to do more things for themselves. როგორც თქვი, ბავშვების შემთხვევაში უმეტესად პირველ რიგში ოჯახებთან მუშაობთ. ვაკეთებინებთ ბავშვს რაღაც აქტივობებს იმისთვის, რომ ბავშვმა შემდეგ განივითაროს მისი ასაკისთვის შესაბამისი უნარები. აი მაგალითად, როდესაც ცერებრულ დამბლასთან გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაში შეიძლება ბავშვი ვერ აკონტროლებდეს მოძრაობებს, ან ქონდეს არასწორი მოძრაობები და სწორი პოზიციის შერჩევით ჩვენ დავბლოკავთ ამ არასწორ მოძრაობებს და დავეხმარებით ამით ბავშვს, რომ რაღაცა უნარები განავითაროს. ძალიან დიდი მადლობა. არის შემთხვევები, როდესაც ბავშვის ფიზიკურ, გონებრივ და ემოციურ განვითარებაში ჩამორჩენა მეორადი ხასიათისაა, რადგან ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ბავშვებს აქტიურად ემსახურებიან მშობლები. ზედმეტი მზრუნველობის გამო ზოგ შემთხვევაში მშობლები ან დროის ეკონომიის მიზნით ხელს უწყობს, ანუ ზედმეტი მზრუნველობა ბავშვის პასიურობას. ამ ყველაფერს ბავშვის განვითარებისთვის უარყოფითი შედეგი მოაქვს. არის შემთხვევები, როდესაც მშობლები პირიქით მაღალ მოთხოვნებს უყენებენ ბავშვს, რისთვისაც მათ არასაკმარისი რესურსი აქვთ. ეს კი იწვევს იმედგაცრუებას და დაბალ თვითშეფასებას. რა რეკომენდაციას მისცემდით მშობლებს ამ საკითხთან დაკავშირებით? That's one of the most difficult areas when we're working with children with disabilities is parents being overprotective. We understand that parents want to protect their child, but what we try to impart on them is that they are not helping the child and at times causing more problems because they're not allowing the children to develop the skills that they need and to opportunities for them to grow.
ერთ-ერთი ყველაზე რთული სფეროა ჩვენ ეს ზედმეტი ზრუნვა მშობლების მიერ ჩვენ გვესმის რომ მშობლებს უნდათ რომ თავისი შვილები დაიცვან მაგრამ ამით კი არ ეხმარებიან არამედ მეტ პრობლემას უქმნიან ბავშვს იმიტომ რომ ბავშვს არ აძლევენ ზრდის საშუალებას და იმ უნარების გამომუშავებას რომელიც მომავალში დასჭირდება We really work with the parents on focusing on their child's abilities rather than focusing on the fact that the child has a disability. We work with the parents to stop projecting what they perceive as their child's limitations are and let the child show the parent what they are capable of doing. And parents will be surprised at once they let their children give their children a little bit more opportunity. Children shine and children thrive on accomplishment and being able to do more things for themselves. ანუ ჩვენ მშობლებთან იმაზე მუშაობთ, რომ არა მხოლოდ ის შეამჩნიოს მშობელმა რა არ გამოსდის ბავშვს, არამედ ისიც შეამჩნიოს რა გამოსდის ბავშვს კარგად. ანუ მშობლებთან მუშაობთ, რომ მშობლებმა თავის თავში აღმოაჩინონ რა შეზღუდვებს უწესებენ თავის შვილებს და მისცენ ბავშვს საშუალება, რომ გააკეთოს ის, რაც ბავშვს გამოსდის და ბავშვები ხშირად ჩვენ გვაკვირვებენ, რამდენად ბევრი რამე შეუძლიათ და თუ ამის საშუალებას ვაძლევთ, ბავშვები ანათებენ. ისინი თავისი შესაძლებლობების გამოხატვით, თავისი მიღწევებით ძალიან ბედნიერები არიან და ამაზე მუშაობთ მშობლებთან. Some parents have told me my child will never be able to live alone or may never get married. What I tell them is, again, focus on their abilities. The fact that they may not be able to get married or things like that, they should and they have the right to have a life. And parents who have difficult time letting go, start out with little steps. Let the child do a little bit more for themselves in the morning. And I know it could be frustrating if the parent's in a hurry and they want the child to eat, and sometimes it's easier to feed them because it may take more time, but you are not doing them any favors, and you have to give them opportunity to develop these skills. აი რამდენჯერ გამიგია მაგალითად მშობლისგან რომ ჩემი ბავშვი დამოუკიდებლად მარტო ვერ იცხოვრებს, ჩემი შვილი ვერასდროს ვერ შექმნის ოჯახს, მაგრამ ემაც ვეუბნებით რომ ბავშვსაც აქვს სიცოცხლის უნარი, მიეცით ბავშვს შესაძლებლობა იცხოვროს და ვიწყებთ პატარა ნაბიჯებით, მაგალითად ვთხოვთ მშობლებს რომ დილით მეტი დაუმოუკიდებლობა მისცენ ბავშვს. მე მესმის რომ უფრო ადვილია აჭამო ბავშვს, ეს უფრო დროის ეკონომიასთან არის დაკავშირებული ვიდრე დაელოდო, როდესაც ბავშვი თავად შეჭამს. მაგრამ ამით ბავშვის განვითარებას ხელს ვუშლით, პირიქით უნდა დავაცადოთ, რომ ის უნარები განავითაროს, რაც აქვთ. A good example is when I was evaluating a 12-year-old girl who had cerebral palsy. I was asking her questions and I was looking at her, and when I asked her a question, she didn't answer and she looked at her mother. And her mother answered the question for her. I again asked her the question, and she didn't know what to say. Her mother started talking for her, and then started talking about her daughter, and her daughter was sitting right there. So parents may not realize it, but this girl didn't know how to answer me and was relying 100% on her parent to answer the questions. აი მაგალითად მე ვაფასებდი 12 წლის გოგონას, რომელსაც ჰქონდა ცერებრული დამბლა და მის გვერდით იჯდა დედა და როდესაც გოგონას ვეკითხებოდი, ვუსვამდი შეკითხვას, ის უყურებდა დედას და შემდეგ დედამ დაიწყო გოგონას მაგივრად კითხვებზე პასუხის გაცემა და ყოველ კითხვაზე პასუხობდა დედა, მიუხედავად იმისა, რომ გოგონაც იქვე ოთახში იჯდა. ანუ ეს გოგო 100%-ით იყო დამოკიდებული თავისი მშობლის პასუხებზე. So I ask parents, what's going to happen if you get sick or if something happens to you, what's going to happen to your child? And a lot of times they can't answer me. And some parents say her brother or sister will take care of her. But again, parents are not
teaching the child the skills that they need in order to life. მე ხშირად უსვამ მშობლებს კითხვას, აი დავუშვათ თქვენ ავად გახდით. რა მოხდება მერე? ვინ მოულის ამ ბავშვს და ხანდახან პასუხობენ, რომ ხშირად არ აქვთ პასუხი, ან მეუბნებიან და ან ძმა, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ჩვენ არ ვაძლევთ ბავშვს საშუალებას განავითაროს ეს უნარები, რომლებიც მას დაეხმარება სრული სიცოცხლით იცხოვროს. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენ ეთერში რეკლამის დროა, სარეკლამო ჭრა და ჩვენ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში ცოტა ხანში ძვირფასო რადიო მსმენელები. რეკლამა რადიო მედეფემის ეთერში. გიხმართ სიჩქარე, გიზიდავთ ექსტრემი, გსურთ გართობა, ეცვიეთ ასტრაპარკს, 7D კინოთეატრი, ბილიარდი, დაბადების დღის ცენტრი, გასართობი ატრაქციონები, კარტინგებით რბოლა და მართვის შესწავლა, კაფე-ბარი, პინგ-პონგი, კორპორატიული ღონისძიებები, დიღომი, ჩაჩავას 8, ტელეფონი 2-27-27-27, ასტრაპარკი. დღესასწაულები და სუფრად სულად მოქმედებს ჩემს ნაღვლის ბუშტზე. ხშირად მოწუხებს დისკომფორტი და სიმძიმის შეგრძნება მუცლის არეში, გულძმარვა, მწარე გემო პირში. შენ კოლოგრანდი გჭირდება. კოლოგრანდი? კოლოგრანდი აუმჯობესებს ნაღლის ბუშტის ფუნქციას, ასტიმულირებს ნაღლის გამოყოფას და ხელს უწყობს საჭმლის მონელებას. თან წარმოებულია საფრანგეთში. სასწრაფოდ მჭირდება კოლოგრანდი. კოლოგრანდი შეგიძლია შეიძინო ნებისმიერ აფთიაქში. რადიო მედეფემის სარეკლამო სამსახური 595 04 103. ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე კვლავ შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 242 1003. ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონი ჯინის ამერიკული გამოცდილების გაზიარება, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია გავიგოთ ინფორმაცია ქალბატონი ნინოს რა ხდება საქართველოში ოკუპაციური თერაპიის მიმართულებით. ვის უნდა მიმართონ? თქვენ ახსენეთ, რომ მშობლებთან მუშაობა, მშობლების და სპეციალისტების თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. ვის უნდა მიმართონ მშობლებმა, როცა მათ ესაჭიროებათ ოკუპაციური თერაპევტი და საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს ადრეულ ინტერვენციას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ამ ასე იგი ოკუპაციური თერაპიის ჩართულობის მიმართულებით და ამ თქვენი გამოცდილება, აი რა მეთოდით ხდება მუშაობა ამ ადამიანებთან? ზოგადად ოკუპაციური თერაპია საქართველოში ძალიან ახალია და ასე ვთქვათ, ახლა ყალიბდება. ძირითადად ოკუპაციური თერაპევტები საქართველოში მუშაობთ ბავშვებთან. მე მუშაობ მაკლენის ასოციაცია ბავშვებისთვის ასეთ ორგანიზაციაში. ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე ვისაუბრებ ახლა. ძირითადად ხდება ბავშვების შეფასება. ჩვენ დავდივართ რეგიონებში, უფრო ხშირად გვიწევს ხოლმე გასვლები რეგიონებში. ძალიან ბევრგან დავდივართ, მაგალითად კოჯორში, თერჯოლაში და ძალიან ბევრ ადგილებში გვაქვს გამოცდილება ვიზიტების, ხდება ბავშვების შეფასება, ხდება რეკომენდაციების მიწოდება, ხდება ძლიერი მხარეების გამოყოფა. ძირითადად ძლიერ მხარეებზე დაყრდნობით მუშაობთ ოკუპაციური თერაპევტები. როგორც აღნიშნეთ, ანუ საქართველოში ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ ასე ვთქვათ, ზედმეტად უკეთებენ ყველაფერს მშობლები ბავშვებს. ამ შემთხვევაში მთავარი რეკომენდაცია ჩვენგან არის ხოლმე ის, რომ მიცენ საშუალება ბავშვებს თავად შეასრულონ ესა თუ ის საქმიანობა. ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება თუ მშობლები დაინახავენ ბავშვების ძლიერ მხარეებს და სწორედ ძლიერ მხარეებზე დაყრდნობით მოხდება ინტერვენცია. სწორედ ასე ხდება ხოლმე ჩვენ შემთხვევაშიც რეკომენდაციები მიმართულია იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად ჩაერთოს თავად ბავშვი პროცესში, თვითონ გააკეთოს დამოუკიდებლად ყველაფერი, მაგალითად კბილების გახეხვის პროცესი ხშირად ხედავთ ხოლმე, რომ ბავშვები თავად აქვთ უნარები ბავშვებს, რომ თავად გაიხეხონ კბილები, მაგრამ ჩემი გამოცდილებით, რასაც უყურებ მშობელს, უფრო მეტად ეხმარება და უფრო მეტად თვითონ უკეთებს ყველაფერს. ამ შემთხვევაში მთავარი ტექნიკა არის ის, რომ თავიდან კარგი ავცადოთ ბავშვთან ხელით ხელზე ტექნიკა, ვუბიძგოთ მარტივი მოძრაობით თუ როგორ გააკეთოს ესა თუ ის
აქტიობა და შემდეგ ბავშვი თავად აკეთებს ამას. ეს უფრო მნიშვნელოვანია. ხშირად მშობლები გვეუბნებიან, რომ მე არ მაქვს დრო ამისთვის, რომ დაუთმო ამდენი დრო ვთქვათ კბილების გახეხვას, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით, რომ ახლა დახარჯული ცოტა ზედმეტი დრო შემდგომში მოგცემთ უფრო მეტ დროს და შემდგომში თუ კი ეს ბავშვი დამოუკიდებლად გააკეთებს ამ აქტიობას, თქვენ უფრო მეტი თავისუფალი დრო გექნებათ. მაკლეინის ასოციაციაში ასევე ჩვენ ყავს ნეიროფსიქოლოგები, ჩვენ მათთან ერთად ხშირად დავდივართ რეგიონებში, როგორც აღნიშნე, ტარდება ტრენინგები ინკლუზიურ განათლებაში, განვითარების დარღვევებში, ასევე ქცევის მართვის ტრენინგი აქვს ჩვენ ფსიქოლოგებს. ხშირად ხდება მომართვები. ანუ მშობლებს შეუძლიათ დაგიკავშირდნენ დაინტერესებულ პირებს და მოგმართონ. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლიათ დაგვიკავშირდეს. მე გამოვაცხადებთ ხელი ხაზის ნომერს, ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლიათ დაგვირეკონ. 555-55-55-88 და მეორე ნომერი 599-58-82-26. ნებისმიერი ინფორმაციის საჭიროების შემთხვევაში შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და მიიღონ უფრო დაწვრილებითი ინფორმაცია. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ოკუპაციური თერაპევტები, რასაც ვაკეთებთ ძირითადად, ეს არის ადაპტაციური საშუალებების მორგება ბავშვებზე. ახლა ეს მინდოდა დამესვა ეშექტვა, რა დამხმარე საშუალებების გამოყენება ხდება ოკუპაციური თერაპიის დროს. ზოგჯერ მშობლები უარს ამბობენ ამ დამხმარე საშუალებებზე. და ეს შერჩევაც რთული პროცესია. როგორ ხდება შერჩევა და მორგება ამ დამხმარე საშუალებების? დამხმარე საშუალებებს შეიძლება იყოს გათვალისწინებული საშუალება წოლისთვის, ჯდომისთვის, დგომისთვის, გადაადგილებისთვის. აი ამ მიმართულებით როგორია საერთაშორისო გამოცდილება და როგორია ადგილობრივი გამოცდილება? ანუ მე ვიტყვი საქართველოს გამოცდილებაზე, მაგალითად, როდესაც ბავშვს აქვს ცერებრული დამბლა. ზოგადად საქართველოში ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ეტლების პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილებიდან ხშირ შემთხვევაში ეტლები არ არის მორგებული, ძალიან ბევრგან მინახავს, რომ ეტლი არის დიდი, ან პირიქით ძალიან პატარა და ბავშვს არასწორი პოზა აქვს ჯდომის დროს. ამ შემთხვევაში პირველი, რასაც ვაკეთებთ ოკუპაციური თერაპევტები, როდესაც არის ბავშვის მშობლისგან მომართვა, სანამ ჩავრთავთ უშუალოდ აქტიობაში და დავიწყებთ მასთან მუშაობას, ხდება შეფასება. ჯდომის შეფასება ხდება. ეს მნიშვნელოვანია ძალიან, რადგან როდესაც ბავშვი არასწორად ზის, ამას შეიძლება მთელი რიგი სირთულეები გამოიწვიოს, მაგალითად ხერხემლის გამრუდება, ნაწოლები და ასე შემდეგ. ოკუპაციური თერაპევტის ერთ-ერთი ძირითადი მიზანია შეურჩიოს სწორი პოზა ჯდომის დროს. ამისთვის ვახდენთ ხოლმე ადაპტაციური საშუალებების მორგებას. შეიძლება არ ქონდეს ადაპტაციური საშუალება და ამ შემთხვევაში დამზადებაც კი ხდება ხოლმე. ყველაზე ხშირად საქართველოში რაც გამოიყენება ადაპტაციური საშუალებები, ეს არის ხშირად ვიყენებთ ხოლმე მოხრილ კოუზებს, მაგალითად ფუნქციურ დაფას ვეძახით, სადაც სხვადასხვა შესაკვრელებია მოთავსებული, ნატიფი მოტორული უნარებისთვის სხვადასხვა დაფები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ნინო. სანამ ქალბატონი ჩინს გადავცემ ეს სიტყვას, მსმენელია ხაზზე, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. მივისალმები თქვენ სტუმრებს. მაქვს ასეთი კითხვა, როცა ბავშვს მაგალითად ქონდა ცერებრალური და დარჩა ეს ჰემიპარეზის ნარჩენი მოვლენები. ყავს იჭეს ძალიან ცუდად, როგორც წესია დანაშობა. შეიძლება ამის გადაჩევა თუ არა? ჰემიპარეზის ნარჩენი მოვლენები. მადლობ შეკითხვისთვის, დიდი მადლობა და ყავს იჭერს ცუდად და ამის ესე იგი როგორ უნდა რა რეკომენდაციას მოგცემდითო ამასთან დაკავშირებით? ხშირ შემთხვევაში, როდესაც ხდება ხოლმე ბავშვის შეფასება, ვურჩევთ ხოლმე სწორ პოზიციას. ანუ პირველ ეტაპზე კარგია, რომ სცადოს მშობელმა სხვადასხვა პოზიციები, როგორ შეიძლება ჩვეულებრივი კოვზი დაიჭიროს ბავშვმა და იკვებოს დამოუკიდებლად. თუმცა თუ კი ვერ ხდება ჩვეულებრივი კოვზის მორგება, ასევე შესაძლებელია მოხრილი კოვზის გამოყენება. ასევე რეკომენდაციები გვაქვს ხოლმე ამ დროს, რომ არა მხოლოდ კვების პროცესში ჩართონ და ნატიფ მოტორულ უნარებზე გაამახვილონ ყურადღება, არამედ ჩართონ ისეთ აქტივობებში, როგორიც არის მაგალითად მოზაიკის აწყობა, პლასტელინის თამაში და სხვადასხვა აქტივობები იმისთვის, რომ განუვითარდეს მას ნატიფი მოტორული უნარები. კიდევ მეორე ფესეზე პირად რთულია რეკომენდაციების მიცემა, მაგრამ ზოგადად ამ მეთოდებით მუშაობთ ხოლმე ბავშვებთან. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონი ჯენი ხوار დაამატებდა რა იმას. In addition, one thing that I've done a lot with this problem is if I take a washcloth, a small washcloth, and I roll it up and I put a little tape around it and I put the spoon
handle into the middle of the washcloth. So if the child is having a hard time gripping a small handle, then you've just built up, made it a little bit bigger, so the child is able to do that. So then they're able to eat. And so like Nino had said, then I would have the child do some activities to improve their ability to hold things, their strength. Play-Doh is excellent. And just doing lots of things with their fingers to build up on those skills. But for the time being, just wrapping a washcloth, putting a little tape around it, and putting the handle in will enable the child to hold it usually. მე ხშირად ვუწევ რეკომენდაციას, თუ კი ბავშვს უჭირს ხელში კოვზის დაჭერა, აი ვიღოთ კოვზი, მას ჩვარი შემოვახვიოთ სახელურზე, შემდეგ ეს ჩვარი სკოჩით დავაწეპოთ და ამით გავუსქელოთ კოვზი, ისე რომ ბავშვისთვის კომფორტული იყოს სქელი ჩვრის დაჭერა ხელში. და ასევე როგორც ნინო მახსენა, სხვა აქტივობების შესრულება იმისთვის რომ ნატიფი მოტორიკა განვითარდეს, ძალიან კარგი არის პლასტელინი. თუმცა სანამ პლასტელინით განვავითარებთ ნატიფ მოტორიკას, ასე ჩვარ შემოხვეული გასქელებული კოვზი არის პირველი რეკომენდაცია. ძალიან დიდი მადლობა. ხომარ დავამატებით ნინო. დიახ, ასევე დავამატებ, გააჩნია რა პრობლემა აქვს ზუსტად ბავშვს, ანუ რა დონეზე ვერ იჭერს კოვზს, ასევე შესაძლებელია გარდა გასქელების ხელზე მივაბათ ეს კოვზი. და ინტერნეტში ძალიან ბევრი საშუალებაა იმისთვის, რომ ნახოთ ეს როგორ გამოიყურება ეს კოვზი ხელზე მიბმული, ბავშვს უფრო აქვს საშუალება, რომ აიტანოს პირთან კოვზი და იკვებოს დამოუკიდებლად. ასევე მთავარი რეკომენდაცია, როდესაც ბავშვს ვასწავლით დამოუკიდებლად კვებას, მყარი საკვებიდან, მაგალითად წიწიბურა, პიურე გადავიდეს თხევადზე. ანუ უფრო გავმარტივოთ ყველაფერს, ასე ვუდგებით ხოლმე, დაიწყოს უფრო მარტივიდან და ნაბიჯ-ნაბიჯ გაურთულოთ ეს აქტივობა. ძალიან დიდი მადლობა. ხელით კონტაქტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვს უადვილდება საკუთარი სხეულის ნაწილის და გარესამყაროს შეცნობა. რა მნიშვნელობა აქვს ხელით კონტაქტს, ანუ handlings ამ ტერმინს გამოვიყენებ ოკუპაციურ თერაპიაში. განვითარების შეფერხების მქონე ბავშვთა მშობლებს ზოგ შემთხვევაში უჭირთ ეფექტური გზების გამონახვა. ბავშვის ჭერისას, ტარებისას რა რეკომენდაციებს მისცემთ მათ, ვინაიდან არასწორი ხელით კონტაქტი ზოგ შემთხვევაში არასწორ სტერეოტიპებს აყალიბებს. When a child has a disability and if the parent is having difficulty holding the child, maybe because the child, for an example, has cerebral palsy and has a lot of tone, and when the parent picks up the child may exhibit some abnormal movements. That's where we work with parents a lot on the best way to hold a child, position a child on your lap, things like that again will enable you to engage the child in activity. If a child, again, for example, has cerebral palsy and has high tone, putting the child on your lap with their back against you, so their back is against you and their legs are across your legs, is a very good position to hold a child in. მაგალითად ჩვენ ვასწავლით ოჯახს, მშობელს, როგორ შეურჩიოს ბავშვს სწორი პოზიცია და სწორი მოძრაობა იმისთვის, რომ ბავშვი შემდეგ კრომში განვითარდეს. აი, ცერებრული დამბლის დროს შეიძლება მშობელს უჭირდეს ბავშვის დაკავება ხელში, იმიტომ რომ შეიძლება კუნთის ტონუსი იყოს მომატებული. და ამ შემთხვევაში არის სპეციალური ტექნიკა, როგორ უნდა დაისვას ბავშვი მუხლებზე, ისე რომ ფეხები კონდეს მუხლებზე და სურგით ეყრდნობოდეს მშობელს და ეს იქნება ყველაზე სწორი მდგომარეობა მისთვის. ძალიან დიდი მადლობა. როგორ ხდება მუშაობა აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან? ეს არის საკმაოდ რთული აუტიზმი, რთული დაავადება და ძალიან საინტერესო იქნება ალბათ მსმენელისთვის, როგორ მუშაობს ოკუპაციური თერაპევტი აუტიზმით დაავადებულ ბენეფიციარებთან. ამ შემთხვევაში რაც ხდება ხოლმე
ძირითადად შესაძლებელია ზოგ შემთხვევაში გამოვიყენოთ ალტერნატიული კომუნიკაციის საშუალებები, ბარათების სისტემებს ვიყენებთ ხოლმე ძალიან ხშირად. აუტისტური სპექტრის მქონებელს შეუძლიათ საკუთარი სურვილი გამოხატონ ბარათზე თითის დადებით, მაგალითად, როდესაც უნდა გავიდეს საჭირო ოთახში, ის დაგვიდებს ბარათზე ხელს და შემდეგ შეუძლია გავიდეს საჭირო ოთახში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბავშვებთან მუშაობა, წარიმართოს ყოველდღიური ცხოვრებისეული აქტივობები შეასრულონ დამოუკიდებლად. რა თქმა უნდა, ზოგადად რთულია შეარჩიოს სწორი მიდგომა და გადაიტანო ყველა ბავშვზე ზოგადი მიდგომა, თუმცა შეფასების შედეგად ხდება ხოლმე ინტერვენციის გეგმის ჩამოყალიბება და შემდეგ მიმდინარეობს მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მუშაობის პროცესში, როგორც სხვა სპეციალისტების შემთხვევაში, ასევე ოკუპაციური თერაპევტებიც, რა თქმა უნდა, აქცენტებს აკეთებენ მოზარდის თუ ბავშვის ძლიერ მხარეზე და მის განვითარებაზე. მუშაობის რა მეთოდებია გამოყენებული და როგორ ხდება აქტივობის დაგეგმა? თამაშის მეთოდი თუ რა მეთოდებს იყენებს ამ შემთხვევაში ოკუპაციური თერაპევტი? ძირითად შემთხვევაში ჩვენ რასაც ვაკეთებთ ხოლმე, როდესაც დავისახავთ მიზანს, თუ რა არის ჩვენი მუშაობის მიზანი და ასე ხდება ხოლმე გრძელვადიანი მიზნების და მოკლევადიანი მიზნების დასახვა, შემდეგ ხდება ხოლმე კონკრეტული რეკომენდაციის ჩამოყალიბება და ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რეკომენდაციაზე მიბმულად შეურჩიოთ სპეციფიური აქტივობები ბავშვს და მიუწეროთ ის სპეციფიური აქტივობები, რომელიც კარგი იქნება ამა თუ იმ უნარის განვითარებისთვის. ხომ არ დაამატებდა ქალბატონი ჯინი ამერიკული გამოცდილებით რა მეთოდებია გამოყენებული მუშაობის პროცესში? When working with children, we primarily try to use toys and objects that they have at home. We try not to bring in anything from the office or anything that we have that the child does not have at home. This enables us to, when we're working with the child and we're working on a certain skill, that the parent can continue that so the child then will develop it. It's primarily, like Nino said, we evaluate the child and then we develop goals. For children, their primary occupation is play. So we try to do things with children that are play, fun for them, things that, activities that they don't feel like are quote-unquote work for them. And this is easier then for the child to engage in the activity, and it's easier for the parent then to replicate and do those activities when we leave. ჩვენ ხშირად მუშაობთ სათამაშოების გამოყენებით და ხშირად ვიყენებ იმას, რაც ოჯახში, სახლში ისედაც არის. ანუ თან არ მოგვაქვს რაღაცა ობიექტები, რაღაცა სათამაშოები ჩვენი სამუშაო ადგილიდან. ეს იმისთვის კეთდება, რომ ჩვენ რომ წავალთ, მერე მშობელმა შეძლოს იგივეს გაკეთება იმით, რაც სახლში გააჩნია. როგორც ნინო მახსენა, ჩვენ ჯერ ვაფასებთ ბავშვს და ვწერთ მიზნებს და რაც შეეხება ბავშვებს, რა არის მათი მთავარი საქმე? ეს არის თამაში. ამიტომაც აქტივობები შესაბამისად არის თამაშზე დაფუძნებული და ვურჩევთ ისეთ აქტივობებს, რომელს გაკეთება მშობელს სახლში უჩვენოდაც შეუძლია და არა ისეთ აქტივობებს, რომლებიც მოსაწყენი ან ბავშვი რომელსაც აღიქოს როგორც მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოკუპაციური თერაპია სამედიცინო მოგახსენებთ რადიო მსმენელებო, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დარგია. იგი სამედიცინო პროცედურების პარალელურად მიმდინარეობს. ოკუპაციურ თერაპევტთან მუშაობისას მშობელი ამ ბავშვი თავად ირჩევს იმ საქმიანობას, რომელიც მისთვის ყველაზე დიდ სიზნელეს უკავშირდება. პრობლემის ანალიზის შემდეგ მიმდინარეობს სამუშაო გეგმის შედგენა, რა თქმა უნდა, ბავშვის საჭიროებაზე მორგებული, რაც ხელს უწყობს ბავშვის უნარის განვითარებას და მის გარემოსთან მორგებას. ოკუპაციური თერაპიის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია, ის ახალი დარგია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია განვითარების დარღვევის მქონე ბავშვთა მკურნალობისა და რეაბილიტაციის პროცესში. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ძვირფასო სტუმრებო გადაცემაში მონაწილეობისთვის ქალბატონო ჯინი, ქალბატონო ნინო და გემშვიდობებით ძვირფასო რადიო მსმენელებო მომავალ ხუთშაბათამდე. Thank you very much.